წეღან ახსენეთ, ძალიან ბევრ რამეში გამიმართლაო, ჩამოთვალთ მეგობრები, ოჯახი, მშობლები, ასე შემდეგ. რაში არ გაგიმართლა ცხოვრებაში? ალბათ, ხო, ძალიან დიდი, ნუ ეხა ტკივილიც და ესეც რომ არ მყავს შვილი. ეს არის ალბათ, იმიტომ რომ ვთვლი რომ ალბათ არ ვიქნებოდი ცუდი დედა. ხო, და ამიტომ ეხა ამ დედობრივ სიყვარულს ვანაწილებ პირველ რიგში ჩემს დიშვილებზე, რომლებზედაც აი ჭკუა მეკეტება. ერთადერთი არ გამიჩენია ისინი, თორე ჩემი შვილები არიან ნამდვილად და ჩემი არაჩვეულებრივი ნათლულები, რომელიც ძალიან ბევრი მყავს და ჩემი მოსწავლეები და სტუდენტები. ხო გახსოვთ იოსებ ნონიშვილის ცნობილი ლექსიდან, მასწავლებელი ზოგჯერ უშვილო, მაგრამ 1000 შვილის მშობელიო და რაც მე ასე უყურებ ჩემ თავს.